Cartulus Patriarhi, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე თბილისში ავია ლაინერი რეისით მოსკოვი თბილისი დედაქალაქის საერთაშორისო აეროპორტში რამდენიმე წუთის წინ დაჯდა. Პატრიარქი მოსკოვში 5 დღის განმავლობაში იმყოფებოდა უწმინდესი და უნეტარესი განსაკუთრებული ჯილდოებით დააჯილდოვეს. Პატრიარქმა კირილმა გამართულ მიღებაზე საქართველოს ეკლესიის მეთაურს ალექსანდრე ნეველის წმინდა ნაწილების გადასცა. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ვიზიტის ფარგლებში შეხვდა რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინსაც. Ისევე როგორც საგარეო პოლიტიკური კურსისთვის, ასევე ეკლესიებს შორის ურთიერთობებისთვის.